მოსაცე ფასების შემცირების მიზნით მიმდინარე წლის დასაწყისში, კერძოდ თებერვალში, საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ახალი კანონპროექტის შემუშავება დაევალა, რომლის მიზანია სურსათის ფასების ხელოვნურად დარეგულირება. მთავრობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ კანონპროექტი მუშავდება ევროკავშირის 2019 წლის 633 დირექტივის შესაბამისად, რომელიც ბაზარზე სამართლიანი კონკურენციის ხელშეწყობას ისახავს მიზნად. აღნიშნულმა კანონმა კი მოგების მარჟისა და ფასების შემცირება უნდა გამოიწვიოს. ISET-ის კვლევითმა ინსტიტუტმა საქართველოს მთავრობის ეს ინიციატივა ევროკავშირის დირექტივას შეადარა. საქართველოს მთავრობის შემოთავაზებული მიდგომა ეწინააღმდეგება იმ კონკრეტული საბაზრო ეკონომიკის პრინციპებს, რომლისკენაც საქართველო მიისწრაფვის. მოგების მარჟის კონტროლმა შეიძლება საბოლოოდ გამოიწვიოს უფრო მაღალი ფასები ზოგიერთ სასურსათო პროდუქტებზე. ასეთ დასკვნას აკეთებს ISET-ი. რა რისკებს ქმნის ფასების კონტროლის მექანიზმის შემოღება და რა გავლენა ექნება ამას ეკონომიკაზე? კვლევის ერთ-ერთი ავტორი, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი სალომე გელაშვილი გვერდდება სტუდიაში. სალომე, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. სალომე, საკმაოდ კარგი დოკუმენტი გასაჯაროვა თქვენმა ორგანიზაციამ. მინდა პირველ რიგში დავიწყოთ შეფასებით. ინფლაცია ფაქტი არის გამოწვევა არამხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის და იმ პირობებში, აი როცა მთავრობამ, ეროვნულმა ბანკმა მთელი ამ ბოლო თვეების განმავლობაში ვერ მოახერხა მიზნობრი მაჩვენებელთან დაახლოება ინფლაციის მაჩვენებლის, უცებ აი მთავრობამ გადაწყვიტა ასეთი მექანიზმით ხელოვნურად გარკვეული მიზნის მიღწევა, რომ სურსათზე შეამციროს ფასები. რეალურად ეს მექანიზმი რამდენად იმუშავებს და რამდენად სწორია მთავრობის ეს გადაწყვეტილება, რომ აი ეს მოკლებადი ასე ვთქვათ ეფექტზე იყოს გათვლა გაკეთებული და სწორედ ხელოვნურად მოახდინოს ფასების შემცირება სასურსათო პროდუქტებზე და არა მარტო შემდგომ ვისაუბრებთ სხვა მიმართულებითაც. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ნამდვილად სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ინფლაციამ ორნიშნა მაჩვენებელს მიაღწია. 2022 წლის მაისში მაგალითად დაფიქსირდა ფასების რეკორდული ზრდა ბოლო 10 წლის განმავლობაში და ამ რეკორდმა შეადგინა 22% წლიურ ჭრილში, ხოლო საშუალო ინფლაციის მაჩვენებელი 2022 წელს იყო დაახლოებით 18%, რაც საკმაოდ მაღალია. ორნიშნა ინფლაცია შენარჩუნდა ასევე 2023 წელსაც, თუმცა უფრო დაბალი გვაქვს ეს ინფლაციის მაჩვენებელი და 15%-ს შეადგენს. იმ პირობებში, როდესაც მოსახლეობა შინამეურნეობების დანახარჯების თითქმის ნახევარი მოდის სურსათზე, რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი გამოწვევაა, განსაკუთრებით გამოწვევაა დაბალშემოსავლიანი ოჯახებისთვის. თუმცა როგორ შეიძლება გადავჭრათ ეს საკითხი, ამაზე საკმაოდ ბევრი უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ ფასების რეგულირება, როგორც ამას აჩვენებს ბევრი სხვა ქვეყნის გამოცდილება და ასევე თვითონ ეკონომიკური თეორია, ფასების რეგულირება როგორც წესი უარყოფითად დაისახება ხოლმე ეკონომიკაზე, რაც გამოიხატება იმაში, რომ დარეგულირებული ფასების მქონე საქონლისა და მომსახურების შემთხვევაში გვაქვს ხოლმე დეფიციტი, ანუ ეს პროდუქტები ხდება უფრო დეფიციტური, ასევე მცირდება საქონლის ხარისხი. ფასების რეგულირებამ შეიძლება გამოიწვიოს კორუფცია, რესურსების არასწორად გადანაწილება, ანუ შეიძლება წარმოებლები იმ ბაზრებიდან, რომლებიც რეგულირდება, გადავიდნენ ისეთ ბაზრებზე, სადაც რეგულაცია არ ხდება, იმიტომ რომ კერძო სექტორისთვის ცხადია ეს ქმნის დამატებით პრობლემას. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ შეიძლება პირიქით მივიღოთ ფასების გაზრდა ზოგი ტიპის პროდუქტზე, რომელსაც მოიხმარს მოსახლეობის უმეტესობა, და ასევე იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ბაზარი ეკონომიკაში არის ერთმანეთთან დაკავშირებული. როდესაც ჩვენ ესე ვერევით ერთ ბაზარზე, ეს გადაეცემა ხოლმე სხვა ბაზრებსაც და იქაც ირღვევა საბაზრო ეკონომიკის პრინციპები და შესაბამისად შემდგომში ფასები ვეღარ ყალიბდება მოთხოვნა მიწოდების საფუძველზე, რაც არის ერთადერთი სწორი გზა ფასების ჩამოყალიბების კონკურენტულ ბაზრებზე. მე არ ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, მონოპოლიურ ბაზრებზე ან ბუნებრივ მონოპოლიებზე, სადაც სახელმწიფო ჩარევა აუცილებელიც არის ხოლმე. სურსათის ბაზარი არის უმეტესად კონკურენტული ბაზარი, სადაც მიზანშეწონილია, რომ ფასები ჩამოყალიბდეს მოთხოვნა მიწოდების საფუძველზე და არ დავაწესოთ ხელოვნურად ფასების ზღვრები, ან თუნდაც ჭერები, და არ გამოვიყენოთ ფასების რეგულირება. სალომე, აი რა ხდება, აი თქვენი ეყრდნობით მათ შორის აი ამ დოკუმენტში საერთაშორისო გამოცდილებას, ბევრი სახელმწიფო იყენებს
ფასების რეგულირების მსგავს მექანიზმს, როგორც სურსათის შემთხვევაში, ასევე საწვავის შემთხვევაში, მედიკამენტების შემთხვევაში. რამდენად წარმატებული გამოდგა ამ ქვეყნებში მსგავსი ჩარევა, ხელოვნური ჩარევა? აი, რას ამბობს ამ მხრივ გამოცდილება საერთაშორისო? როგორც გამოცდილება გვიჩვენებს და თვითონ ბევრი ქვეყანა აღიარებს, ფასების რეგულირებას, როგორც წესი, ვერ მოაქვს ხოლმე ის შედეგი, რომელსაც ელოდებიან. მაგალითად, აშშ-ში 10 წლეულების განმავლობაში ხდებოდა საწვავის ფასების რეგულირება და ბოლოს 70-იან წლებში შეეშვნენ ამას, იმიტომ რომ ვერ გამოიღო შედეგი, რომელსაც ელოდნენ. ასევე მედიკამენტების რეგულირება ხდებოდა, მაგალითად, აშშ-ში და იქაც საბოლოო ჯამში ვერ მიიღეს ფასების შემცირება. ახლახანს ბულგარეთმა დაანონსა ფასების არაფასების რეგულირება პირდაპირ, არამედ თვითონ სურსათის მიწოდების ჯაჭვში ინფორმაციის გამჭვირვალობის გაზრდის აუცილებლობა იმისთვის, რომ ფასები შემცირდეს. ანუ გარკვეულწილად რაღაც ჩარევა დაანონს და თუმცა არა პირდაპირ ფასების რეგულირების სახით. ესეც არის ერთ-ერთი ბერკეტი დაუშვათ, რომლითაც შეიძლება ხელი შევუწყოთ ფასების შემცირებას, შევისწავლოთ მიწოდების ჯაჭვი, გავხადოთ გამჭვირვალე ინფორმაცია მომხმარებლისთვის იმის შესახებ, როგორია დაუშვათ ამა თუ იმ პროდუქციის ხარისხი, როგორია თუნდაც ფასნამატი, რომ მან თავად გააკეთოს გადაწყვეტილება იმის შესახებ, შეიძლება თუ არა ამა თუ იმ პროდუქტს. კი ბატონო, ასევე მინდა გკითხოთ, რა არის, ასე თქვა, რა არის ამის ალტერნატივა კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ მაყურებლისთვის? ფაქტია, საბაზრო ეკონომიკის პრინციპებთან ვერ მოდის თავსებადობაში ამ ტიპის ჩარევა, მაგრამ რა შეგვიძლია გავაკეთოთ და რამდენად სწორია კიდევ ერთხელ რომ შევაფასოთ მთავრობის ეს გადაწყვეტილება? ჩვენ მთავრობის სახელით ვამბობ, რომ ვეუბნებით ბიზნესს, რომ მოდი შევამციროთ, უნდა შევამციროთ ფასები, თორემ მე მოვიფიქრებ გარკვეულ, ასე თქვა, რეგულირებას და ამის, ასე თქვა, არგუმენტად მოჰყავთ ევროკავშირის დირექტივა და კიდევ ერთხელ მინდა რომ განმარტოთ მაყურებლისთვის, რეალურად ევროკავშირის დირექტივა რას ამბობს და რამდენად თავსებადია მთავრობის ეს ინიციატივა ამ ევროდირექტივასთან? ევროკავშირის დირექტივა პირდაპირ არ საუბრობს ფასებზე, საერთოდ არ არის ფასები ნახსენები. აქ საუბარია იმაზე, როგორ უნდა დარეგულირდეს ურთიერთობები ჯაჭვის სხვადასხვა მონაწილეებს შორის, როგორიც არის მაგალითად საცალო მოვაჭრეები, შედარებით მსხვილი საცალო მოვაჭრეები და შედარებით მცირე ზომის ფერმერული მეურნეობები, მიმწოდებლები. იქ არის საუბარი იმაზე, დაუშვათ, როგორ უნდა დარეგულირდეს თანხის გადახდის პირობები, რა ვადებში უნდა დარეგულირდეს, როგორ უნდა შედგეს ხელშეკრულება, როგორ უნდა დაბრუნდეს პროდუქცია, როგორ უნდა გადაიხადონ მხარეებმა მარკეტინგული ხარჯები, პრომოუშენის ხარჯები, სურსათის მაღაზიაში განთავსების ხარჯები და ასე შემდეგ. ანუ აქ საუბარია უფრო ტექნიკური პროცესების გამართვაზე, რომელმაც ნამდვილად საბოლოო ჯამში შეიძლება გამოიწვიოს ფასებზე ზეგავლენა, მაგრამ უფრო მიმართულია იმისკენ ევროკავშირის დირექტივა, რომ ძალაუფლება მიწოდების ჯაჭვში გადანაწილდეს უფრო თანაბრად და არ კონდეს სიტუაცია, როდესაც შედარებით მსხვილი საცალო მოვაჭრეები, ესე ვთქვათ, ჩაგრავენ ფერმერებს, რომლებიც აწვდიან პროდუქციას. ამიტომ ცოტა სხვანაირი მიზანი აქვს ამ დირექტივას და შესაძლებელია კარგი იყოს ჩვენც აი ამ მიმართულებით ვიმუშაოთ და კანონ პროექტი ნამდვილად დავაფუძნოთ ამ დირექტივას და არ ფოკუსირდეთ ფასების რეგულირებაზე. დიახ, აი როდესაც სწორედ ფასების შემცირების მნიშვნელობას აკეთებს მთავრობა, არის თუ არა ეს მცდელობა, აი სწორედ აი ბაზრის რეგულირების, აი თქვენ როგორი აქტმაგავს? როდესაც შეფარულად ირიბად ხდება გაფრთხილება, მოწოდება, რა თქმა უნდა, ეს არ არის ესეთი გზა, რომელიც თავსებადია თავისუფალი, ანუ საბაზრო ეკონომიკის პრინციპებთან. გარდა ამისა, უნდა გვახსოვდეს, რომ კერძო სექტორი, ისევე როგორც მოსახლეობა, ისევე როგორც მთავრობა, ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილეა ეკონომიკის, იმიტომ რომ კერძო სექტორი არის დასაქმების, ინოვაციების, ბიუჯეტში გადასახადების წყარო. ისევე როგორც მოსახლეობის ინტერესები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოსახლეობა არის მთავარი დრაივერი საერთოდ საქმიანობის და კერძო სექტორისა, იმიტომ რომ მოსახლეობისგან მოდის მოთხოვნა, ასევე სახელმწიფომ უნდა იზრუნოს მოსახლეობის ინტერესების დაკმაყოფილებაზე, განსაკუთრებით სოციალურად დაუცველ მოსახლეობაზე, რომლისთვისაც შეიძლება სხვა გამოსავალი მოვიფიქროთ და დაუშვათ ვიფიქროთ სოციალური დახმარების ინდექსაციაზე, რომ ეს სოციალური დახმარების ოდენობა მიყვებოდეს ინფლაციას და მსყიდველობით უნარიანობა არ მცირდებოდეს. ეს იქნება უკეთესი გამოსავალი, ვიდრე ხელოვნურად ვეცადოთ შევამციროთ ფასები. ასევე, რა თქმა უნდა, ვიზრუნოთ გრძელვადიან პერიოდში თვითონ
წარმოების დონის გაზრდაზე იმისთვის, რომ მიწოდება ჩვენი სურსათისა, თუნდაც ადგილობრივისა ან იმპორტულისა, გაიზარდოს, რაც შეამცირებს ფასებს. ასევე მნიშვნელოვანია თვითონ დარგში პროდუქტიულობის გაზრდა, სასაწყობო და შემნახველი მეურნე, ანუ შემნახველი მეურნეობების ხელმისაწვდომობის გაზრდა, ტრანსპორტირების გაუმჯობესება, სურსათის ნარჩენების შემცირება, რაც ძალიან პრობლემატური საკითხია. გეთანხმები, სალომე, მაგრამ ეს უფრო გრძელვადი ამ პერიოდზეა გათვლილი და მთავრობა ამ შემთხვევაში უფრო მოკლე გზებს ეძებს აი ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ეხლა მე მინდა რომ მოვისმინოთ ეკონომიკის მინისტრის განცხადება, რომელიც ორი დღის წინ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ კიდევ ელის სურსათზე ფასების შემცირებას და ეს არის შედეგი მთავრობის ამ ასე ვთქვათ კომუნიკაციის კერძო სექტორთან. მოვისმინოთ, რას ამბობს ლევან დავითაშვილი და გიბრუნდებით რამდენიმე წამში. Процесси მიმდინარეობს ინტენსიურად. პირველ რიგში იყო ამ პროცესში ჩართულია როგორც დარგის ასოციაციები, ეს არის იმპორტიორთა და დისტრიბუტორთა ასოციაცია, ეს არის მათ შორის საერთაშორისო რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც კვების ჯაჭვში მონაწილე კომპანიების მხარდაჭერას ახორციელებს, ესე იგი საერთაშორისო დონორული დახმარებით იყო გარკვეული ტექნიკური დახმარების აღმოჩენა ამ პროცესში. ასევე არიან მონაწილეები ადგილობრივი საცალოქსელები და მათი ასოციაცია. ჩვენ გვინდა, რომ ყველა მონაწილე მხარე იყოს პროცესში და განხილვებში ჩართული, იმისთვის რომ საბოლოოდ მივიღოთ პროდუქტი, რომელიც სამართლიან კონკურენციას უზრუნველყოფს ამ ბაზარზე და ამავე დროს იქნება ეფექტიანი უფრო ოპერაციები, უფრო გამჭვირვალე, უფრო პროგნოზირებადი და ზუსტად ეს შექმნის უკეთეს პირობებს და უფრო ნაკლებ ფასებს, დაბალ ფასებს, რაც ჩვენი მთავარი ამოცანაა. ჩვენი ამოცანა ბიზნეს შეუზღუდოთ ან რაიმე ტიპის ვალდებულებები დავაკისოთ, ისეთი რომელიც სამართლიანი არ არის, მაგრამ ჩვენც მნიშვნელოვანია, რომ სამართლიანი, კონკურენტული და ეფექტიანი გარემო შეიქმნას. ჩართული, რა თქმა უნდა, კონკურენციის სააგენტომ გარკვეული მოკვლევები ჩაატარა, ანალიზი დადო და რომელიც შედეგადაც ეს ინფორმაცია გაუზიარა ჩვენ ქსელებს, იმპორტიორებს, დისტრიბუტორებს და თქვენ დაინახეთ ტენდენციები, რომ ეს აისახა უკვე ფასებზე. ძალიან ბევრმა ორგანიზაციამ დაიწყო ფასების კლება, ძალიან ბევრი აქცია სხვადასხვა სასურსათო პროდუქტზე მიმდინარეობდა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება. მთავრობას აქვს მოლოდინი, რომ ფასების კლება გაგრძელდება და ეხლა როგორც მოვისმინეთ, მინისტრი ასევე ამბობს, რომ მათი ამოცანა და მიზანი არ არის ბიზნესის შეზღუდვა. თუმცა ფასების კონტროლი, სალომე, თითქმის ყველა მიმართულებით გარდა სურსათისა დაანონსებული აქვს მთავრობას იგივე საწვავთან მიმართებაში, მედიკამენტებთან მიმართებაში. რეალურად არის თუ არა ეს გარკვეული ზეგავლენის მოხდენა ბიზნესზე და ჩარევა ბიზნესში და რამდენად ასე ვთქვათ მიზანშეწონილობა, ეკონომიკური მიზანშეწონილობასთან რამდენად გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? გარკვეულწილად არის ნამდვილად ჩარევა, როდესაც ხდება მოწოდება ფასების შემცირებისკენ და ჩვენი აზრით, ან ჩემი აზრით არ არის მიზანშეწონილი მსგავსი მიდგომა, იმიტომ რომ ეს არამხოლოდ ადგილობრივი მოთამაშეებისთვის, ანუ კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის იძლევა გარკვეულ ქმნის გარკვეულ პრობლემებს, არამედ უცხოური ინვესტორებისთვის, რომლებიც დაუშვა დაინტერესებულები არიან ბაზარზე შემოსვლით. ანუ ეს მათთვისაც არასასურველი სიგნალია, იქიდან გამომდინარე, რომ ესეც ესე ბაზრებზე, კონკურენტულ ბაზრებზე ხდება ჩარევა, ეს ნიშნავს იმას, რომ გარკვეული ხელოვნურად იქნება გარკვეული პრობლემები მწარმოებლებისთვის და ეს ნამდვილად გრძელვადიან პერიოდში ვერ მიაღწევს იმ მიზანს, რაც არის დასახული, იმიტომ რომ ეს გზა გავლილი აქვს საკმაოდ ბევრ ქვეყანას და ამას ძალიან კაფიოდ გვაჩვენებს გამოცდილება. ევროკავშირის დირექტივა კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი, რომ ორიენტირებულია პროცესების ოპტიმიზაციაზე, რამაც უნდა გამოიწვიოს ჯაჭვის მონაწილეებს შორის ძალაუფლების გადანაწილება და სამართლიანი კონკურენციის პირობების დაცვა და ამას შეიძლება ნაკლები ზეგავლენა ქონდეს მომხმარებლისთვის საბოლოო ფასზე. ასევე, როდესაც საუბრობთ დაბალ ფასებზე, გამოდის, რომ ამ შემთხვევაში ფერმერებისთვის დაბალ ფასებზე საუბრობთ გარკვეულწილად, ან თუ მხოლოდ საცალო მოვაჭრეებს და დისტრიბუტორებს გულისხმობთ რატომღაც, ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ამან შეიძლება დასაქმებაზე
ფასებზე იმოქმედოს, მაგალითად უარყოფიდან და ნულაც ხელფასებზე იმ დასაქმებული ადამიანებისა, ვინც აი ამ სექტორში არიან, ესე ვთქვათ, დასაქმებულები. შესაბამისად, ესეთი წნეხი კერძო სექტორზე არ მიმაჩნია მიზანშეწონილად იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ამას საბოლოო ჯამში არ მოაქვს ის შედეგი, რაც არის ხოლმე მოლოდინი. მეორე მხრივ, ფაქტია, რომ ეს განსაკუთრებით სოციალურ ფენისთვის სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ჯიბიდან დანახარჯები განსაკუთრებით მაღალია სასურსათო პროდუქტებზე. სალომე, ბოლო ინდიაის კვლევამაც აჩვენა, რომ მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილისთვის 75%-ზე მეტი ასეთი, რომ სწორედ ფასებია მათთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ამ ტიპის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტა, ამ ტიპის განცხადებები მთავრობის მხრიდან ხომ არ არის გარკვეულწილად ამ მოქალაქეების გულის მოგების მიზანს ხომ არ ემსახურება და კიდევ ერთხელ რომ ბოლოს განმარტოთ, რა იქნება ამ პოლიტიკის ფასი კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ. ცხადია, შესაძლოა იყოს, ერთ-ერთი მიზეზი იყოს რაღაცა პოპულისტური განცხადების გაკეთება, რომელიც, ასე ვთქვათ, ბევრი მოსახლეობისთვის იქნება, ასე ვთქვათ, სასურველი, თუმცა მოსახლეობასაც უნდა ისმოდეს ძალიან კარგად ის, რომ თვითონ კერძო სექტორი, სახელმწიფო მოსახლეობა, ანუ ჩვენ ყველა ვართ ერთმანეთთან დაკავშირებული. როდესაც კერძო სექტორი იხდის გადასახადს ბიუჯეტში, აქედან ფინანსდება ჩვენი შვილების, ანუ ჩვენი მშობლების და ჩვენი შვილების განათლება, ჩვენი მშობლების პენსია და ასე შემდეგ. ანუ აქედან ფინანსდება ჯანდაცვა. კერძო სექტორი ასევე არის დასაქმების ძალიან მნიშვნელოვანი წყარო. ამიტომ ის, რომ ჩვენ აი ამ გვარად, ესე ვთქვათ, ესე კონკრეტულად დამნაშავეები ვეძებოთ იმაში, ვინ არის ხო დამნაშავე ამ მაღალფასებში და ვთქვათ, რომ აი კერძო სექტორი უნდა მოიქცეს ასე ან ისე, ეს არ არის სწორი გზა. ეს კეთდებოდა გეგმიური ეკონომიკის პირობებში საბჭოთა კავშირის დროს და ამას აღარ ვაკეთებ დიდი ხანია და ყველამ დავინახეთ, რომ ეს არ იყოს სწორი გზა. ანუ მესმის, რომ ბევრი რეკომენდაცია, რაც ჩვენ ვახსენეთ, ის არის უფრო გრძელვადიან პერიოდში განსახორციელებელი რეკომენდაციები, თუმცა სახელმწიფო წლებია აფინანსებს პროექტებს სოფლის მეურნეობაში და ძალიან კარგი იქნება, თუ გადავხედავთ ამ პროექტების ეფექტიანობას იმისთვის, რომ ეს ფული არ დაიხარჯოს არაეფექტურად და არ ქონდეს საბოლოო ჯამში ის შედეგი, რომლის მოლოდინიც გვაქვს. და ასევე კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ მოწყვლადი ჯგუფებისთვის შესაძლებელია მოკლევადიან პერიოდში, აი როგორც მყისიერი გამოსავალი, ვიფიქროთ შემწეობის ინდექსირებაზე, ინდექსირებაზე იმისთვის, რომ მათზე აი ამ გაზრდილი ფასების წნეხი შემცირდეს. ძალიან დიდი მადლობა მიდაკითხეთ სალომე, თქვენი დროისთვის. ვნახოთ, როგორ განვითარდება პროცესები. მაყურებელს შევახსენებ, რომ სალომე გელაშვილი ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი იყო ჩვენი სტუმარი.